ერთი პრობლემა, რომელიც მოგზაურობისას ყველას გვაწუხებს, სწრაფი და ხარისხიანი ინტერნეტის არარსებობა. მართალია, როუმინგული ინტერნეტი ყველა ოპერატორს აქვს, მაგრამ ეს მომსახურება საკმაოდ ძვირია. მოგზაურობისთვის საინტერესო პროდუქტი ქართულმა Roamingo-მ შექმნა, რომლის ისიმის ჩამოწერა smartphone-ის აპლიკაციით რამდენიმე წამში შეიძლება. რა ქვეყნებში ფუნქციონირებს Roamingo, რა ღირს ეს სერვისი და რატომ გაჩნდა მისი შექმნის აუცილებლობა? საქართველოში ამ და სხვა თემებს Tech-Inform-ში Roamingo-ს თანადამფუძნებელთან დავით ბირმანთან მიმოვიხილოთ. დავით, სალამი, დიდი მადლობა შენ დროისთვის. მოკლედ, Roamingo-ს დამფუძნებლებს შორის შენ ხარ, არის ასევე ლევან კილაძე, ძალიან ცნობილი ადამიანი ქართულ ბიზნესრეებში და გიორგი შამუგია. მოკლედ, სიგულარის დამფუძნებელი, სამი ძალიან ცნობილი, გამოცდილი ადამიანი შეიკრიბეთ, ძალიან საინტერესო ხედვის გარშემო. რატომ გადაწყვიტეთ Roamingo-ს შექმნა, რა არის თქვენი ხედვა? პირველ რიგში გადავწყვიტეთ, იმიტომ რომ ყველას გვიყვარს მოგზაურობა, პლუს ამას სამსახურეობრივად ძალიან ხშირად გვიწევს, ასე ვთქვით. უცხოეთში ყოფნა, პირადად მე უკვე 9 ჯერ შემოუფრინე დედამიწას. ვაუ, დავთვალე. 150-ზე მეტი ფრენა მაგ გაკეთებული ბოლო წლებში და ყოველ ჯერზე გვიწევდა, ასე ვთქვით, სარგებლობა სხვის სერვისებით და ხედავდით, რომ არის მოკლედ საშუალება იყოს უკეთესი ეს ყველაფერი. პლუს ამას ცხადია, რომ გამოცდილება გვაქვს. ყველას ჩვენი გამოცდილებები გვაქვს, ზოგს ტელეკომში, ზოგს სხვა სფეროებში, ზოგს ონლაინ სერვისებში და ამ სამ ადამიანმა დაახლოებით 1 წლის წინ დავინახეთ მოკლედ ამ სინერგიის შესაძლებლობა. ისედაც ახლა მე და ლევანს ისედაც გვაქვს სხვა სერვისი დომენებიჭი, რომელიც მრავალ წელს ავითარებთ. მე და გიორგის მქონდა თანამშრომლობის გამოცდილება ჯერ კიდე ბანკის დროს, როდესაც ჩვენი პარტნიორი იყო ტექნოლოგიური და აი ესე შევიკრიბეთ, დავიწყეთ ამაზე ფიქრი და ყველა ასე თქვა ჩვენი იდეები რომ დავყარეთ, დავინახეთ რომ ძალიან საინტერესო რამ გამოდიოდა და ესე დავიწყეთ. მოდი მაყურებელს ავუხსნათ, რა სერვისი წარმოადგენს Roamingo და როგორ შეუძლიათ მისი გამოყენება. დიდი მადლობა კითხვისთვის. Roamingo არის უმარტივესი აპლიკაცია, სულ სამი პატარა გვერდია, სადაც შეგიძლიათ აირჩიოთ ქვეყანა ან რეგიონი, რომელშიც მიდიხართ. იყიდოთ შესაბამისი ისიმი და შესაბამისი ინტერნეტის პაკეტი და გადმოიწეროთ აი წამებში. და რამდენიმე წამში უკვე გქონდეთ ინტერნეტი თქვენს ტელეფონში. შესაბამისად შეგიძლიათ მე გამგზავრების მომენტში ეს სიმბარათი აირჩიოთ თქვენ ტელეფონში და გქონდეთ მთელი მოგზაურობის ფარგლებში. ანუ რაც გამოარჩევს Roamingo-ს სხვა აპლიკაციებისგან, აი რომ საქართველოსგან გამავალი ძირითადი მარშრუტები გადის თურქეთზე. შესაბამისად შეგიძლიათ აირჩიოთ ისეთ პაკეტს, სადაც თურქეთი და თქვენი სხვა მიმართულებები არის ერთად და შესაბამისად მეტი არანაირი მანიპულაცია აღარ დაგჭირდებათ, არანაირი გადართვა გადმორთვა არ დაგჭირდებათ, ერთად არის ყველაფერი. ჯამში რამდენ ქვეყანაზე ხარც გასული ამ ეტაპზე? 146 პლუს ქვეყანა გვიწერია ამ წუთას. ლამი მთელი პლანეტა. კი, რეალურად ესეა, რომ ფაქტიურად არ არის ქვეყანა, რომელსაც ჩვენ არ ვფარავთ, უბრალოდ არის გამონაკლისები, მაგალითად კოსოვო, რომელსაც საქართველოს არ აღიარებს ამ წუთას. არ გვაქვს, იმაში რა ქვია, არ არის ამ წუთას სიაში, თუმცა ასეთ ქვეყნებსაც დავამატებთ რა. და არის როგორც 4G ინტერნეტი, ასევე 5G სადაც არის. 5G ინტერნეტი ავტომატურად ირთვება, ანუ ნებისმიერი ქვეყნისთვის, რომელსაც თქვენ ნახავთ, არის ოპერატორების სია, სადაც ეს არის ხელმისაწვდომი და გვერდზე პირდაპირ უწერია მაქსიმუმი, ანუ ან 5G ან 4G. არის ქვეყნები, სადაც რამდენიმე 5G ოპერატორია, მაგალითად ეხა ბარსელონიდან ჩამოვედი, როგორც ამდენ საუბრობდით და იქ სამი ოპერატორია, რომელსაც 5G სერვისი აქვს. არის ქვეყნები, სადაც ერთი ოპერატორია, არის სადაც ორი და ეს შემდეგ. ახლა ვთხოვთ ჩემ ოპერატორს, რომ ვაჩვენოთ ვარ Roamingo-ს აპლიკაციაში, რომელიც არის ძალიან მარტივი App Store-დან და Google Play-დან შეიძლება მისი გადმოწერა. ეს არის ძირითადი page-ი, აქ ჩანს პრომო კოდიც კი არის მითითებული აქ. კი, Hello Roamingo, რომელიც პირველ გადმოწერისას გაძლევთ კარგ ფასდაკლებას, ისედაც ფასდაკლებულ პაკეტებს. კი ბატონო. მოკლედ, მე მივდივარ აპრილში საფრანგეთში და ჩავწეროთ ახლა მაგალითად საფრანგეთი, რათა ის გამოცდილება მივიღო რეალურად, რომელსაც მივიღებ აპრილში, როცა შევალთ. შევედით საფრანგეთის გვერდზე, არის რამდენიმე პაკეტი, 5 სხვადასხვა გიგაბაიტიანი პაკეტი, 1 გიგაბაიტიდან 20 გიგაბაიტამდე მერყობს და ფასი არის $3.95-დან $19.90. რასაც კიდე დააკლდება პრომო კოდით და იქნება კიდე უფრო ნაკლები. ფასებთან დაკავშირებით, ევროპის მასშტაბით სავარაუდოდ ერთი ფასია, მაგრამ სხვა ქვეყნებში სხვა ფასია, ხო? კი, ევროპის მასშტაბით არა მარტო ერთი ფასია, არამედ რეალურად პაკეტიც ყოველის მომცველი, ანუ როდესაც თქვენ ახლა
ფრანგეთს გადმოიწერთ, ის კიდე 34 ქვეყანაში მოქმედებს. ანუ უბრალოდ გავაკეთეთ ძიება იმის მიხედვით, რომ ყოფილიყო მაქსიმალურად მოსახერხებელი ადამიანებს. ანუ ვიღაც არის, ვინც საფრანგეთში მიდის, მაგრამ მე რომ ხოლოდ ევროპა დაუწერო, კიდე კითხვა გაუჩნდება, რომ ეს საფრანგეთია ევროპა. ანუ შეიძლება მარტო ევროკავშირი ყოფილიყო და მორჩა. ევროკავშირზე მეტია, იმიტომ რომ შიგნით ბრიტანეთიც შედის, თურქეთიც შედის. და კიდე რამდენიმე ტერიტორია იქით რა და შესაბამისად აირჩევთ საფრანგეთს, მაგრამ ფარავს მეც. შესანიშნავი. აი, მოკლედ აირჩევთ პირობიცად 3 გიგაბაიტიანი პაკეტი. კი ბატონო. აჰა, 30 დღით მოქმედებს. აა, ხელმისაწვდომია 35 ქვეყანაში და ჩვეულებრივად ყიდვას რომ დავაჭერ, შეგვიძლია Apple Pay-ით გადაიხადოთ. შეგვიძლია ბარათი მიავაბოთ, აქ უნდა პროკოდი შევიყვანოთ და ჩვეულებრივად ვიხდით. კი. და ეს როდის აქტიურდება უშუალოდ ეს პაკეტი? თვითონ პაკეტი გააქტიურდება ქსელის პირველი დაჭერისას, შესაბამისად შეგიძლიათ იყიდოთ წინასწარ და დროისათვლა არ დაიწყება. ანუ როდესაც ქსელს პირველად დაუკავშირდება უკვე 4-ში, იმ მომენტიდან დაიწყება ამ 30 დღის ათვლა. ხო, ანუ პრინციპში ჯობია წინასწარ იყვა, ვიდრე რომ აეროპორტი მაინც დაძაბულობის. რა თქმა უნდა, კი, კიდევ ერთი დამატებითი ბარიერი რა გვინდა. აკვე ის იმზეც მინდა უცებად კითხოთ. როგორც ვთქვი, თანამედროვე smartphone-ებს არავითარი პრობლემა არ აქვს ხარდაჭერის მიმართულებით. ანუ შეუძლია მომხმარებელს რამდენიმე ისიმიც კი ერთად კონდეს გააქტიურებული. აკვე ჩემი შეკითხვა ეხება უშუალოდ იმ ადამიანების მხრიდან შეკითხვას, ხომ არ გამოიწევს მაგალითად ისიმის ჩაწერა, ჩემი ძველი ნომრის გაქრობას, ან კონტაქტების წაშლას, ან რაიმე სახის ინტერვენციას სხვა ნომრებთან მიმართებით. ძალიან კარგი კითხვაა. ისიმი მრავალი წელი არსებობს, მაგრამ სანამ iPhone-ზე შემოვიდოდა როგორც default სტანდარტი, ითვლებოდა რომ არის რაღაც ესეთი განსაკუთრებული და ძალიან ტექნოლოგიების მოყვარული ხალხის Android-ების გასართობთვის საჭირო ფუნქცია, მოკლედ. არაფერი არ წაიშლება ისიმი. ერთხელ მქონდა სიტუაცია, როცა 10 ისიმი მქონდა ჩაწერილი ტელეფონში, იმიტომ რომ შეგიძლია კონდეს ჩაწერილი და ამოირჩიო რომელი კონდეს მაგ მომენტში ჩართული. ისიმი უმეტესწილად საქართველოში მყოფ ტელეფონებში არის 2-სიმიანი ტელეფონების შემთხვევაში. ამიტომ ისიმზე შეგიძლია გაიაქტიურო ინტერნეტი და ჩვეულებრივ სიმზე ან პირველ ძირითად სიმზე დაიტოვო ის ნომერი, რომელსაც ყოველდღიურობაში სარგებლობ. შესაბამისად, უცხოეთში ყოფნის დროს შეგიძლია გააგრძელო იმ ნომრით სარგებლობა, რომელსაც საქართველოში სარგებლობ, თქვათ SMS-ი მიიღო, თუ რაღაც საბანკო აპლიკაციაში შედიხარ ან ასე შემდეგ, ხოლო Roamingo-ს ინტერნეტით ისარგებლო ძირითადად როგორც თქვათ ადგილობრივი ინტერნეტი. დავით, საიდან მოდის ის ინტერნეტი, რომელსაც უკვე მოგვიანებით მომხმარებლებს აწვით? ეს არის პარტნიორობა ISP-ებთან, ანუ ინტერნეტ სერვის პროვაიდერებთან, თუ რაღაცა სხვა სახის პარტნიორობა? ამ შემთხვევაში მათ მობილურ ოპერატორებს ეძახიან იქ. ესე იგი, ნახეთ, ჩვენი აპლიკაცია და მისი ასე ვთქვათ არქიტექტურა იძლევა საშუალებას, რომ ყოველი ქვეყნისთვის რამდენიმე ოპერატორი დავიერთოთ სათითაოდ. მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში გარდა პირდაპირი კონტრაქტებისა გვაქვს კიდევ ასეთი ფუნქცია, რასაც ქვია ერთ კომპანიასთან დაერთება, რომელიც მეორე გაძლევს რამდენიმე ოპერატორის არჩევანს ერთდროულად. გვაქვს ისიც, გვაქვს ესეც. რატომ არის ეს კარგი? იმიტომ რომ როგორი სასწაული ხელშეკრულებაც არ უნდა შედგეს ერთ კომპანიასა და ერთ ოპერატორს შორის, აუცილებლად იქნება სხვა უკეთესი. ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ეს უკეთესები ვიპოვოთ, დავაერთოთ და შესაბამისად ყოველ ქვეყანაში გქონდეს საუკეთესო დინი. ამიტომ ეხა რა ოპერატორებსაც ნახავს მომხმარებელი ჩვენს აპლიკაციაში, არის საუკეთესო ევროპული, აღმოსავლეთის, იაპონიის და ასე შემდეგ ოპერატორები, მაგრამ ყველა ქვეყანაში არის ჯობნის ჯობი. შესაბამისად ეხა თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რომ ჩვენი დილები ამ წუთას ჯობია ყველა პოპულარულ აპლიკაციას უმეტესად, მაგრამ არის ქვეყნები, რომელზეც ჩვენ ეხაც ბარსელონაში ზუსტად მაგიტო ვიყავი, რომ ეხაც გვაქვს მოლაპარაკებები, რომ კიდე ისეთ ქვეყნებში, რომელიც ქართველი მომხმარებლისთვის არის საინტერესო, მაგრამ მაგალითად ფრანგი მომხმარებლისთვის არ არის დიდად საინტერესო, ისეთ ქვეყნებში საუკეთესო დილები წამოვიღოთ. იმიტომ რომ ყველა ქვეყანას აქვს მისი სამოგზაურო არეალი. ანუ ჩვენ სხვა ქვეყნებში მოგზაურობთ ძირითადად ფრანგების ყველა. ამიტომ ისინი საკუთარი ქვეყნებისთვის სხვა დილებს ეძებენ, ჩვენ სხვა დილებს. შესაბამისად ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას ამ მიმართულებით.
დავით, ბარსელონას ჩაგკითხები, როგორც ვთქვი, გლობალურ მობილური ტექნოლოგიების გლობალურ კონგრესზე იმყოფებოდი, რა სიახლეებით და საერთოდ რა შტაბიჩლებებით ჩამოხვედით? პირველი შტაბიჩლება რაც იყო, რომ ყველა იყო ძალიან განკვირვებული, რომ ესე იგი ამ პატარა საქართველოსთან ამ გლობალურ თემას რატო შევეჭიდეთ, იმიტომ რომ იქ არიან მოთამაშეები, რომლებიც არიან ამერიკული, ევროპული, ფარავენ ნახევარ გლობუსს, ესე იგი მისი სერვისებით. შტაბიჩლება რაც მქონდა არის, რომ საზღვარი გახსნილია, ანუ არანაირი არ არსებობს ფაქტორი, რომელთაც ჩვენ არ შეგვიძლია იგივეს გაკეთება აქ და ტექნოლოგიურად ვართ სრულად იმ დონეზე, როგორც არიან უცხოური მოთამაშეები. და შესაბამისად, ძირითადად შტაბიჩლება იყო ზუსტად ის, რაც გაგიგზიარეთ, რომ iPhone-ზე ისიმის ეს სტანდარტად შემოსვლამ განაპირობა, რომ ისიმი გახდა ძალიან საინტერესო თემა მთელი მსოფლიოსთვის. შესაბამისად, ჩვენ ვხედავთ, რომ roamingo არის სწორ მომენტში, ასე ვთქვათ, ბაზარზე. და ოპერატორების ოპტიმიზმიც, ანუ თუ ადრე ოპერატორები უყურებდნენ იმას, რომ თქვათ, რა ზომის არის ქვეყანა, საიდან ჩახვედი, რომ შენ საერთოდ დაგელაპარაკონ, დღეს ოპერატორებიც ძალიან ოპტიმისტურად არიან განწყობილი და მზად არიან ჩვენნაირი ზომის ქვეყნიდან ჩამოსულ აპლიკაციასაც ისე ელაპარაკონ, როგორც თქვათ, მოწინავე დიდ ბაზარს. დავით, ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით თავისუფლად უნდა გითხოთ ის პროცესი, რაც ამჟამად მიმდინარეობს და რაც საბოლოოდ ალბათ კულმინირდება ერთგვარად ერთიან საროუმინგო სივრცეში საქართველოს შეცვლით. შეცვლის თუ არა ეს რაიმე როუმინგოსთვის და თქვენი ბიზნეს მოდელი ხომ არ აღმოჩნდება გამოწვევის წინაშე ამით? ძალიან კარგი კითხვაა და აქ მნიშვნელოვანი აღნიშნოთ, რატომ არის, რატო დაიწყო roamingo საქართველოში. ხო? ჩვენთვის საქართველოს ბაზარი სხვა სერვისებით, რომლებიც გვიკეთებია მრავალი წლის განმავლობაში, არის ყველაზე ნაცნობი და სწორედ ამიტომ დავიწყეთ roamingo საქართველოში, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ ჩვენ საქართველოზე ვიქნებით ჩაგეტილი. ჩვენ საქართველოში მიღებული გამოცდილებით აუცილებლად გავაფართოვებთ ჩვენ ბაზარს და გავალ სხვა ქვეყნებში. შესაბამისად, ერთ კონკრეტულ ქვეყანაში, როგორიც არ უნდა იყოს roamingo-ის რეგულაცია უახლოეს მომავალში თუ ვთქვათ, არც ისე ახლო მომავალში, ჩვენზე ეს დიდ გავლენას, როგორც ესეთი არ იქონიებს, იმიტომ რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ქართული მომხმარებლის მაღალი მოთხოვნების შესაბამისად ამ აპლიკაციას დავხვეცთ ისე, რომ სხვა ქვეყნებთან მიმართებაში იყოს კონკურენტუნარია. ეს არის ძირითადად გლობალური ბრენდი იქნება საქართველოს. კი, ეს არის გლობალური ბრენდი. გაუძლოს კიდეც. ჩემი G-domain-ებისადმი დიდი სიყვარულით მოხედავთ roamingo-ს მისამართი, აი roamingo.com, რაც ზუსტად იმას აჩვენებს, რომ ჩვენი გეგმა არის მსოფლიო და არა მხოლოდ საქართველო. დავით, რამე კონკრეტული ქვეყნები ხომ არ არის უახლოეს pipeline-ში, სადაც ვიყავთ? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ისეთ ქვეყნებს დაუმიზნოთ პირველ რიგში, რომლებსაც ყველაზე კარგად ვიცნობთ და რომლებიც ახლოს არიან ჩვენთან სამოგზაურო პატერნებით, იმიტომ რომ დილები, რომელსაც ჩვენ მოვიტანთ, ამ ქვეყნებს დაფარავს. თუმცა არაფერი არაა გამორიცხული. ეხა ვიწყებთ იმ პროცესს, როდესაც ჩვენ გვჯერა, რომ ჩვენი API დღეს უკვე არის ხარისხიანი და შეგვიძლია დავიწყოთ მუშაობა სხვა სხვა ქვეყანაში იმისთვის, რომ იქ უკვე ვიყოთ, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი. რას ნიშნავს ეს წარმოდგენილი ყოფნა, ხო? რეალურად შეგვიძლია აქიდანვე გამოვაქვეყნოთ აპლიკაცია, გავაკეთოთ რეკლამა თბილისის ოფისიდანვე და პირდაპირ ვთქვათ, რომ რავი, ვფარავთ ამა თუ იმ ქვეყანას. მაგრამ მნიშვნელოვანი მომენტი არის, რომ ჩვენ გვჭირდება ადგილობრივ ენაზე მომხმარებლის მხარდაჭერის სერვისი. იმიტომ რომ roamingo-ს გამოარჩევს ეს, რითიც იგი არის კიდე უფრო მარტივი, რო ჩვენი მხარდაჭერა არის ქართულენოვანი. შესაბამისად, ყველა ქვეყანა, რომელშიც ჩვენ გავალთ, მხარდაჭერის სერვისი უნდა დავახვედროთ იმ ენაზე და ადგილობრივი კონტექსტის გათვალისწინებით, რომ ვიყოთ, ასე ვთქვათ, არა უბრალოდ ისეთივე, როგორც სხვა აპლიკაციები, არამედ მათზე უკეთესი და მარტივი. შესაბამისად, ამ გზით ვივლით, რომ ენა, რომელიც იქნება მხარდაჭერის სერვისისთვის, ისიც მათ შორის გადამწყვეტი იქნება, რომელ ქვეყნებს დავფარავთ. მშვენიერი, დავით, მშვენიერი, ძალიან კარგი გეგმებია, წარმატებას უსურვებ roamingo-ს და მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. დიდი მადლობა. ტექიფორმში დღეს roamingo-ს თანადამფუძნებელს დავით ბირმანს უმასპინძლეთ, რომელთანაც ახალი კომპანიის გეგმები და საქართველოში მისი შექმნის გადაწყვეტა მიმოვიხილეთ.